წარდგინება მოხდა. ჩემ პირადად პირველი საათიდან 2 საათამდე სამუშაო დრო არ ყოფილა. და სად მუშაობთ? გამგებლის წარმომადგენელი კარალეთის ადმინისტრაციულ ერთეულში. არაფერი მიშოს შესვენებას ყველას აქვს უფლება გავიდეს არასამუშაო დროა და მაგ დროს ახლა ვისაც ვეცი რა ის და თავის ადამიანობაზეა რა. ეს ანუ ამ არის დაუჭირვა, რა ვიცი. მაინტერესებდა დანაპირება. და სავარაუდოდ დათვანიაშვილს დაუჭერ ხარს. არა, პირველიდან ორამდე იყო შესვენება იგი. და და ბატონ დავითვანიაშვილი ანგებელი რისკენს და მივედი ის ხარდასაჭერად. ეს იყო დაახლოებით 2 საათი წუთიდან 4:15-ზე და 9:00-ზე და მაშინ წავიდა. ასე რომ ის იყო შესვენების დრო. დღეს თქვენს აკდგომას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი გორის საყვარელი ქალაქის მომავლისთვის, ვინაიდან დღეს გაერთიანებულია საქართველოსში არსებული ყველა ჯანსაღი ძალა, პოლიტიკური ინტელექტუალი და აგრეთვე ყველა ის ადამიანი, ვისაც შენება შეუძლია, ვისაც კეთება შეუძლია და ვისაც სასიკეთო საქმეები აქვს ჩვენს ქვეყანაში გაკეთებული. ბიუჯეტის წინაშე აქვს დავალიანება კომპანიას და იმარჯვებს ტენდერში. მე არ ვიცი ბიუჯეტის წინაშე რამდენი ქონდა დავალიანება, ან თუ ქონდა, ეს არ არის ჩვენი სატენდერო კომისიის განსახილველი. რასაც წერია, რომ საგადასახადო გირავნობის სახით აქვს დაყადებული. წერია იქ ამონაცაში. საგადასახადო გირავნობა მე მეკითხები რას ნიშნავს? რატო? არ არის მნიშვნელოვანი ნამდვილად ტენდერის დროს რამდენად, რადგანაც ჩანაწერში არანაირი არსადარი იყო ჩანაწერში სატენდერო დოკუმენტაციისა, რომ ეს რაიმე შეზღუდვას უწესებდა რომელიმე კომპანიას, მათ შორის თუნდაც შეპესიგებას ან სხვა პრეტენდენტებს, ვინც იყვნენ ტენდერში შემოსული. ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს. იმ ფირმას ხონდა ალბათ დავალიანება რაღაც. ეს არ ვიცი შემი ის არა. მეკა ამას ვერ გამოვიცით თავისთავად. არანაცი, არაკოცი, შემოხაზე მხოლოდ 20. არ შეგეშალოს. დიდი მადლობა. დაში საქართველოს.